გამარჯობა სამხრეთის კავკასიის ეთერშია ყოველგვარი ორი გადასვლა. გვერდის აქცენტი მე მისი წაყვანი. თემოინე სარძე ვარ, საუბრობთ როგორ ემზადება სამცხე-ჯავახეთის რეგიონი ტურისტული სეზონისთვის და რა უნდა გაკეთდეს რეგიონის ტურისტული პოტენციალის გასაზრდელად. თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციის დირექტორი დავით მუმბაძე. მოგესალმებით დავით, მადლობა რომელობისთვის. თქვენი ორგანიზაცია უკვე ერთ წელზე მეტია, რაც არსებობს. ნუ დავიწყოთ საუბარი, რა იყო ის ღონისძიებები და მიღწევები, რაც თქვენი ორგანიზაციას აქვს ამ ერთი წლის განმავლობაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ესე იგი, მოგახსენებთ ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი პირველი ნაბიჯები დაემთხვა COVID სიტუაციას, მაგრამ ძალიან საჭირონია აღმოჩნდით საჭირო დროს და საჭირო ადგილზე, ვინაიდან და რადგან COVID-ის შემდგომ მოგახსენებათ, მოიხსნა რეგულაციები და გახდა საჭიროება იმისა, რომ სასტუმროები იქნებოდათ უკვების ობიექტები, დაეკმაყოფილათ გარკვეული მოთხოვნები, ვინაიდან და რადგან მიცემოდათ საშუალება ოპერირების ბაზარზე. ჩვენი ჩართულობით საკმაოდ დიდი ციფრით და დიდი მაჩვენებლით ოპერირებდით საქართველოს მასშტაბით ჩვენი რეგიონი სასტუმროების და კვების ობიექტებით, გულისხმობს მას, რომ საკმაოდ მაღალი ციფრი იყო იმ სასტუმროების, რომლებმაც ის მოთხოვნები და ის გაიდლაინები ძალიან მაღალ დონეზე შეასრულეს და ძალიან მაღალი ციფრი აჩვენეს. რაც შეეხება შემდგომ აქტივობებს, ჩვენი ორგანიზაცია არის გამარჯვებული დემკომის საგრანტო პროგრამის, რაც გულისხმობს იმას, რომ რეგიონის მასშტაბით ვახცელებთ 190 კილომეტრის მასშტაბის მარკირებული ბილიკების მოწყობას. უკვე მიმდინარე პროცესია, ტენდერი გამოცხადებულია, მალე გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია, რომელიც ალოკაციებს ახება ეს გზების რეგიონის მასშტაბით 8 ბილიკია, 3 დამოუკიდებელი და 5 ქსელური ბილიკია. ჩვენ ძირითადად აქცენტი იყო რო ჯავახეთის მხარეს დავწოლოდით ამ კუთხით, რადგან მოგეხსენებათ ძალიან ბევრი ტები გვაქვს და ძალიან ლამაზი ლოკაციებია და გვინდა რომ ჯავახეთის მხარე ეკოტურიზმის კუთხით მაქსიმალურად იქნეს განვითარებული და მეტად იქნეს პოპულარიზებული როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ახლა საუბრობთ რა პოტენციალი აქვს ალბათ ჩვენს რეგიონს ტურისტული ტურიზმის განვითარების მხრივ. რა გვაქვს ჩვენს რეგიონში, თქვა რაც შესაძლებელია, რომ ტურისტების მიმზიდველი იყოს და განვითარდეს ან რომელი განხრა, ასე თქვა. მოგახსენებთ ახლა რაც ვიგულისხმებ ჩვენ ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობით, ეს შემთხვევით არ ყოფილა ჩვენს მიერ აღნიშნულ საგრანტო პროგრამაში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ეკოტურიზმის განვითარების კუთხით და შესაბამისად აღნიშნული პროექტის ემსახურება მას. როგორც ჩემი პირადი აზრი, ისე ექსპერტების და ისე შესაბამისი ცოდნის და გამოცდილების მქონე ადამიანების აზრით, ჩვენს რეგიონს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საიმისოთ, რომ მოხდეს ჩვენი რეგიონის ძალიან ძლიერად წარმოჩენა, როგორც ქვეყნის შიდა ტურისტულ ბაზარზე, ისე ქვეყნის გარეთ ტურისტულ ბაზარზე. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ აღნიშნული ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციისთვის აღნიშნულ ფარგლებში. აი თუნდაც ივლისის თვეს მოვიყვანოთ, 4-5 ივლისი დაგეგმილია ჩვენს რეგიონში კულინარიული და გასტრო ვიზიტი. 25 ადამიანი მოდის ჩვენთან ვიზიტით რეგიონში, სადაც მოხდება ჩვენ რეგიონში იმ ავთენტური და იმ ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელი კერძების მომზადება და პოპულარიზაცია, რათა ახალისდეს როგორც ქვეყნის შიდა ტურიზმი, ისე ქვეყნის გარე ტურიზმი და მეტად პოპულარიზება გაუკეთოთ ჩვენს რეგიონს. ასევე 12-15 ივლისი გვაქვს დაგეგმილი ინფლუენსერების ტური ჩვენს რეგიონში, 5-დღიანი საკმაოდ წარმატებული 5 ადამიანი მოყვავს ჩვენთან რეგიონში ვიზიტით და მაქსიმალურად უნდა მოვიცვათ მთელი რეგიონი იმ მთავარ ლოკაციებზე, რომელიც მზად არის ტურიზმისთვის სამასპინძლოდ. ბუნებრივია სავარაუდოდ გეკნებათ ტურიზმის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, თუ რა თქვა რა პროგრამა მინიმუმ უნდა შეასრულოს თქვენმა ორგანიზაციამ. აი რას უნდა ველოდოთ თქვა ჩვენს ორგანიზაციის მხრიდან? მოგახსენებთ ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი მიზანს წარმოადგენს ჩვენი რეგიონის პოპულარიზაცია,
ხელშეწყობა ჩვენ მცირე საშუალო და მსხვილი ბიზნესის და მათი გვერდში დგომა და მათი სწორი განვითარება და სწორი მიმართულებების მიცემა და ასევე ჩვენი ორგანიზაციების თავარი მიზანია იმ ცნობიერების ამაღლება და იმ ინტერესის გამოჩენა იმ ჩართული ვინც არის რაღაც გარკვეულ ეტაპზე ვინც პირველ გადამდგებ პირველ ნაბიჯებს დგავს იმისთვის რომ მას პინკლოს ტურიზმს მათი მაქსიმალურად გვერდში დგომა და დახმარება მოგახსენათ რომ ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები ყოველდღიურად თითქმის რო იყვიან 24/7-ზე მართლაც შაბათკვირასაც მაქსიმალური აქტივობით მუშაობთ იმისთვის რომ იყვიან ჩვენს რეგიონს ეხლა აქვს ის აქტიური ფაზა და ის აქტიური მოლოდინები განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში სადაც ტურისტის მაქსიმალურ რაოდენობას უნდა უმასპინძლოთ და აი რა არის მაგალითად აი ნომერ პირველი საჭიროება დღეს ჩვენს რეგიონში რა თქვა მოხდეს ამ ტურისტული პოტენციალის გაზრდა და ნაბიჯების გადადგმა. პირველი საჭიროება რა აქვს ჩვენს რეგიონში თქვა ასეთ პრობლემატური რა არის? Ну, если говоря конкретно, რაღაც გამოყოფა გამიჭირდება კონკრეტულად პრობლემური რა არის, მაგრამ ყველაფერს ჭირდება გარკვეული ხელშეწყობა, რისთვისაც ძალიან დიდი დახმარებებია, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ჩვენ ორგანიზაციებთან, ძალიან გვერდში გვიდგანან, აი მაგალითად შეიძლება მოვიყვანო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გვერდში მდგომი ორგანიზაცია USAID-ის ზრდა პროგრამა და USAID-ის ეკონომიკის უსაფრთხოების პროგრამა, რომლის პარალელებშიც ძალიან ბევრ აქტივობებს ვაკეთებთ. აი მაგალითად შეიძლება რომ ჩამოთვალო ეს არის ახალციხის კომერციალიზაციის გეგმის შემუშავება, რათა სწორედ იქნა შემუშავებული იმ ევროპულ მაგალითებზე და ევროპული მაგალითები იქნა წარმოებული და მეტი აქტივობა იყოს, მეტი მიმზიდველობა იყოს ჩვენთან ახალციხის ციხეზე და შესაბამისად გავსი ღონეზებული პროექტების ზრდის ფარგლებში მაგალითად ჩვენ საჩუქრად გადმოგვცა დრონი ძალიან მაღალი ხარისხის და ძალიან ძვირად ღირებული, რაც ჩვენს ფოტო ბანკს და ვიდეო ბანკს ძალიან გაანდიდებს და ხელს შეგვიწყობს ჩვენს ყოველდღიურ მუშაობაში და მოხდება ჩვენი რეგიონის პოპულარიზაცია მაქსიმალურად. დავით ხშირად დაყენებულა საკითხი, რომ ახალციხეში არის ტურისტებისთვის საინფორმაციო ჯიხურების ან ოფისების არსებობა, გვაქვს მხოლოდ ერთი რაბატი. ხო, მე ვფიქრობ, რომ თქვა საჭირო აქვს რო ქალაქის ცენტრში მსგავსი საკითხის დაწესებულებების გახსნა, რათა უფრო მეტად ხელმისაწვდომი იყოს ტურისტებისთვის ინფორმაცია სხვადასხვა ლოკაციების შესახებ. მე ჩემს პირად მოსაზრებას გეტყვით აღნიშნულთან დაკავშირებით, საკმაოდ მდიდარი ახალციხის ციხეზე არსებული ის საინფორმაციო სამსახური, როგორც პირადი გასაუბრების შედეგად შეუძლია მიიღოს ტურისტმა ინფორმაცია, ასევე ბუკლეტების სახითაც დაამრავლოთ გვაქვს რეგიონში მთლიანად არსებული ჩვენი პოტენციალის შესახებ საინფორმაციო ბუკლეტები და რო იტყვიან ტურისტი მდიდრად მიდის ჩვენი საინფორმაციო დაწესებულებიდან რა ყველა კითხვაზე ფაქტიურად ამომწურავად აქვს. უბრალოდ უფრო უფრო ალბათ სასურველი იქნებოდა რომ ქალაქის ცენტრში ყოფილიყო, იმიტომ რომ თქვა თურმე ქალაქის ცენტრში იყო, რომ ძალიან რთულია ფიზიკურად. ბატონო, ეს ცოტა საქართველოს საკითხია, მე არ შევა ასე რომ დისკუსიაში, რადგან ის ყველა კითხვა რაც არის და ახალციხის ციხე მოგეხსენებათ, ის ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია ქალაქში, სადაც თითქმის ყველა ტურისტი ახლა ჩვენთან ციხეზე მოსვლას, ციხის დაფალიერებას, ბილეთების შეძენას და შემდგომ აქედან ხდება მათი ინფორმირება თუ კიდე მათ აქვთ დაყონების და გაჩერების სურვილი როგორც ჩვენს ქალაქში, ისე ჩვენს რეგიონში მაქსიმალურად და ხდება გადასახლება სხვადასხვა ლოკაციებზე. ბატონო დავით, გასული წელს საუბარი იყო ტურისტებისთვის შესაქმნელი აპლიკაციის შესახებ, როგორც ვიცი, ფინანსებაც ჰქონდათ World Vision-ის მხრიდან. მაინტერესებს რა ეტაპზეა ამ აპლიკაციის მზადება და თუ არის ჩაშვებული დემო ვერსია. კი, მე დაგიზუსტებთ, რომ თქვენ რამეც დარ ინფორმაცია არ გქონდეთ და მოსახლეობა შეცდომაში ამიყო. ან ჩვენ არანაირ დაფინანსება არ მიგვიღია აღნიშნული აპლიკაციისთვის, აღნიშნულ პროგრამას ახორციელებს World Vision-ი ავსტრიის განვითარების ფონდთან ერთად. აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, ჩვენ ერთმანეთთან გვაქვს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმებული და ძალიან კოორდინირებულად მუშაობთ ერთმანეთთან, თუ რამე კითხვა აქვს, თუ რამე დახმარება და გვერდში დგომა ჭირდება, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ერთმანეთთან და როგორც ჩვენთვის ცნობილია, უკვე თითქმის დასასრულისკენ არის აღნიშნული პროექტი და შესაძლოა აღნიშნული აპლიკაცია გამოგვეცეს ჩვენ სამართავად. გასაგებია. და კარგი სამ ინფორმაციით რომ ხორციელდებოდა აღნიშნული აპლიკაცია სამ რაიონზე და სამხარეო ადმინისტრაციის გვერდში დგომით მოხდა აღნიშნული აპლიკაციის მთლიან რეგიონზე გაზრდა და ექვსივე რაიონი მოხდება ამ აპლიკაციაში ის თავარი ლოკაციები, რომლებიც აუცილებლად ახალია.
მაინტერესებს დავითი, რა ტურისტული ლოკაციების განვითარება გეგმება უფროს მომავალში, ისეთები, რომლებიც თქვა და ნაკლებად ცნობილი არის ჩვენს რეგიონში, ხშირად არის ხოლმე საუბარი მაგათად ადიგენის რეგიონზე, მუნიციპალიტეტზე და მის მუნიციპალიტეტზე. რა უნდა გაკეთეს, თუ გაეცეთ რაიმე სახის რეკომენდაციები თქვა და ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართ, რომ მოხდეს გარკვეული საკითხების დამუშავება. კი ბატონო, მე პირადად ძალიან მჭიდრო დაახლოებული ვარ ყველა მუნიციპალიტეტის მერთან, ყველა ტურიზმის სამსახურთან. ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ ჩვენ ფაქტიურად. მოგეხსენებათ, რომ ნინო წმინდა ახალქალაქის მიმართულებით აღნიშნეთ, რომ ხორციელდება მარკირებული ბილიკების პროექტის განხორციელება, ხუთი ქსელური ბილიკი და მოწყების ირგვლივ და საკმაოდ ეთყან ევროპული სტანდარტების მქონე ბილიკები იქნება. რაც შეეხება ადიგენის მხარეს, ჩვენ ინფოტური გვაქვს დაგეგმილი 15 ივლისს თუ არ ვწდები, კი 14 ან 15 ივლისს, სადაც იქნებიან ინფლუენსერები და ბლოგერები, ასევე 5-4 ივლისი უწევს გასტრონომიის კუთხით უდის მონასტერში, საკმაოდ ძალიან მაგრები არიან, როგორც იტყვიან ტურიზმის მიმართულებით მასპინძლობის კუთხით, აქვთ მესხური ჯიშის ღვინოები, გაშენებული აქვს მესხური ვაზი, აწარმოებენ იმ ავთონტურ კერძებს, რომლითაც ჩვენი რეგიონი ამაყობს და სახელობს. აბოხტი იქნება თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ არ დავწყოთ ჩამოხლას და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ვახდინოთ ჩვენი რეგიონის ყველა რაიონის პოპულარიზაცია და მაქსიმალურად თანაბრად გადავანაწილოთ ჩვენი ადამიანური და გონებრივი რესურსი ყველა რაიონს. ხომ არ ფიქრობთ თქვენ ორგანიზაციაში კადრების რესურსების პროგრესს მომავალში რომ მეტი თქვათ არეალი დაფაროთ, იმიტომ რომ როგორც ვთქვი ამჯერად სამი თანამშრომელი ხავთ თუ არ ვწდებით? მე რა ხდება, იცით, მე წახანაც აღნიშნულ ძალიან ძლიერ თანამშრომლობა გვაქვს ყველა მუნიციპალიტეტის მერთან და მათ მოადგილეებთან. ჩვენი სტრუქტურა არის საერთო კრება სამთავრობო საბჭო და როიტყვიან ყველანაირს ყველა ერთდროულად კოორდინირებულად გამ და ძალიან ძლიერ თანამშრომლობა გვაქვს ყველა იმ მუნიციპალიტეტში არსებულ ტურიზმის სამსახურებთან და იმ სპეციალისტებთან, ვინც მშვალოდ იმ რაიონებს ემსახურებიან და ძალიან კოორდინირებულად მუშაობთ და როიტყვიან არ ვიცი შედეგსაც გავდივართ. ოლაფ მარვე იყავს მოწვეული ექსპერტი, სადაც ვაკეთებთ რეგიონის მასშტაბით ხუფრინის და კულინარიის და შემეცნების ტურებს და არშული ტურები, როდესაც დასრულდება, მოხდება არშული ტურების შეთავაზება ტუროპერატორებისთვის, რომლებიც უკვე ჩვენს რეგიონში მის მიხედვით დაგეგმავენ. ასევე მინდა აღნიშნოთ, წინათოს ყოველ 15 ტუროპერატორი ჩვენს რეგიონში სამი დღით ვიზიტად და საკმაოდ ძალიან შთამბეჭდავი ვიზიტი გამოვიდა და საყველო ძალიან ასიამოვნებული წავიდნენ და რა უკვე მათიციან ჩვენ რეგიონში არსებული. დავით, მაინტერესებს დაახლოებით რამდენი ტურისტი ველოდებით წელს ჩვენს რეგიონში? დაახლოებით რამდენი ადამიანი ჩამოვა თქვენ მოსაზრებით, რამდენი ხანს გაჩერდებიან და დაახლოებით რა თანხას ხარჯავენ ჩვენს რეგიონში ტურისტები? თუ გაქვთ ხალხის სახის სტატისტიკური ინფორმაცია? ინფორმაცია სტატისტიკურ ჩვენ თითქმის ყოველ ფილურს, ყოველ კვირეულს, ყოველ დღეურს ვაკეთებთ. მოგახსენებათ ჩვენი ადმინისტრაციული შენობა სახელმწიფო ციხეზე იმყოფება და როიტყვიან ყოველ დღეურ შემოქმედებაში გვაქვს ვართ იმ ტურისტებთან, ვისთანაც, ვინც ჩვენს რეგიონში ვიზიტით შემოგზანდება. ძალიან საცხარო ამბავია, რომ უკვე ჩვენს რეგიონში ძალიან ბევრი საერთაშორისო ტურისტი შეინიშნება, ну, ძალიან დიდი ჯგუფებიც, ძირეჯ ჯგუფებიც არის. ძალიან სასიხარულოა, რომ მაღალ ბიუჯეტიან ქვეყნებიდან ჩამოდიან ჩვენთან სტუმრობა. ჩემი პირადი ურთიერთობები მაქვს მე სხვადასხვა კომპანიებთან და როიტყვიან, რომ შემოვიდა ხოლმე ჩვენს ორგანიზაციაში. აი მაგალითად, გუშინ ემიგრანტების ქვეყნებიდან იყვნენ ოჯახით ჩამოსულები და არაფერი გაცნობილი ხასიათის საუბრები შეგდა უბრალოდ ჩვენ შორის და ძალიან კარგია და ძალიან კარგი ტენდენციით მიდის ეს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უახლოს დღეებში მილიონი ვაქცინა შემოვა და უკვე გადავალთ იმ საფრთხო ქვეყნების ჩამონათვალში, რომლითაც შეგვიძლია რომ ვიამაყოთ და შესაბამისად უკვე ფართოდ და კარგად გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნის კარებს ყველა ტურისტის. მადლობა ჩვენს მაყურებელს, შევახსენებ რომ საუბრობთ დიდ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ტურისტული სეზონის დაწყებასთან დაკავშირებით, ასევე რა ტურისტული პოტენციალი აქვს ჩვენს რეგიონს. სათემაზე სასაუბროდ იმყოფებოდა დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციის დირექტორი დავით მუმაძე. მადლობა დავით, კიდევ ერთხელ განაცხადებისთვის და დიდი მადლობა თქვენს. მადლობა. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ რომ დაგემოდებით მომდენო კვირას ახალი თემით. ნახვამდის. მადლობა, კარგი.